გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ბაგებში, კერძოდ წყნეთის გზატკეცილზე, Vivo Development-ის აშენებულ კორპუსში, მიხვდებით რომელიც არის, ვინც აქეთ ერთხელ მაინც მოხვედრილ ხართ და წყნეთში ასულ ხართ. კუთხის კორპუსია, ასევე გვექნება კუთხის ბინა გადასაღებად, რომლის კვადრატულობაც არის 170, აქედან 130 არის შიდა ფართი. დანარჩენი კვადრატულობა მიაქვს აივნებს და უდიდეს ვერანდას, რომლიდანაც იშლება ფანტასტიკური ხედები. ყოველ შემთხვევაში მინიმუმ სივრცეში შეგრძნება გაქვს კოლოსალური. რაც შეეხება ინტერიერის დიზაინს და სკანდინავიურ გავლენას, ამის შემოქმედი იყო ანა ნუცუბიძე, რომელსაც დაუკავშირდა მესაკუთრე და დისტანციურად მოხდა ამ ყველაფრის დაგეგმა და შესრულება, რადგან საქართველოში არ იმყოფებოდნენ. აქედან გამომდინარე გამოიტანეს გასაყიდად $320,000 და ლინკი აღწერაში იქნება, ვისაც სურვილი გექნებათ შეგიძლიათ გადახვიდეთ. აქვე გეტყვით და შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორია ჯაოკენის, არემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი და ჩვენი უდიდესი თხოვნა, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის. ეხლა წავიდეთ და დავათვალიეროთ თქვენთან ერთად. სანამ უშუალოდ კონფიგურაციის ახსნაზე გადავიდოდეთ, მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა აი ამ ელექტროსაკეთს, რომელიც ძალიან ტრენდული გახდა, ბევრ ბინაში შეგვხვედრია. გარდა იმისა, რომ საკმაოდ მოსახერხებელია, შეგიძლია მით უმეტეს, როცა ყოველდღიურ კომერციულ საქმიანობას ეწევი, ანუ ყოველდღიურად აქირავე ბინებს, მარტივად ერთჯერადი კოდი დააყენოთ, ან ერთკვირიანი, ან ერთთვიანი, ან ერთწლიანი, გააჩნია რა, ვის როგორ ანაირად. ან თქვა თუ დაგჭა გასაღები, შეგიძლია უბრალოდ კოდის მეშვეობით შემოხვიდე. მაგ კუთხით ძალიან პრაქტიკულია. საკეტიც თავისთავად ეხლა მყარია, აქ არავინ არ შემოგიوردება, მით უმეტეს ეხლა თბილისში აღარ არის 90-იანები და ასე შემდეგ. კონფიგურაციაზე რო გადმოვიდეთ, ვიტყვი რომ შემოსასვლელი სივრციდან საკმაოდ კარგად არის განაწილებული, 4 ოთახის კვადრატულობაზე 170 კვადრატი კი ამარა რეალურად 130 კვადრატია შიდა ფართი. ამ განლაგების ესეთ კარგ დაგეგმარების საშუალებას იძლევა კუთხის ბინა. ანუ აი ორი კუთხე გაზდევს თავიდან ბოლომდე შენს გარკვეულებაშია და მარტივად შეგიძლია დააგეგმარო. რაც შეეხება სველ წერტილების რაოდენობას, ერთი საერთო სველი წერტილი არის აქ, სადაც უკვე საშხაპე კაბინაა, ხელსაბანი, უნიტაზი, ნათელი ფერები, დიდი სარკე, რაც აუცილებელია. აქვე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩვენი არხის სპონსორია ჯაოკენი, სადაც შეგიძლიათ მსგავსი ტიპის პროდუქციის შეძენა საკმაოდ კარგ ფასებში, ვისაც საშუალო სეგმენტი გინდა საშუალო, ვისაც მაღალი ან დაბალი, ყველაფერი აქვს ერთი სიტყვით. თვითონ ამ ბინას რაც შეეხება, ჩემი მოსაზრებით ეხლა რასაც უყურებ, საკმაოდ საშუალო დონის რემონტია. აქედან გამომდინარეც მე გამიკვირდა საერთოდ ეხლა ისეთი ფასებია დღეს ბაზარზე, რომ $2,000 ვაკეში ბაგებში იყიდო კუთხის ბინა, ну ჩემი აზრით წარმოუდგენელია, იმიტომ რომ კარკასები იწყება სადღაც 1300-დან და ადის დაახლოებით $1,700-1800-მდე. ეხლა აი ამ საძინებელში რომ შემოვიდეთ, ეს საძინებელი არის ეგრეთ წოდებული master bedroom-ი. აქ ინტერიერის დიზაინს შევეხები, შეიძლება ადამიანმა იფიქრონ, რომ ესეთი გემოვნება მათაც აქვს, თუმცა ჩვენ ყოველთვის ხას იმას უსვამთ, რომ შეიძლება შენც გქონდეს ეგეთი გემოვნება, რომ მოგწონდეს რაღაც, მაგრამ რამოდენიმე ნახატის დაკიდებით ან გადანაცვლებით ან კონკრეტულად იმ ადგილას მითითებით, სად რა უნდა გააკეთო, იცვლება აბსოლუტურად ინტერიერის დიზაინი. აქედან გამომდინარე, ეს ბინაც არის საკმაოდ კარგად გადაწყვეტილი, არაფერი ზედმეტი არ არის, პრაქტიკული მგონია, რომ ბინა არის. ერთ-ერთი კარგი გადაწყვეტილება, რაც აქ არის გამოყენებული, არის ეს ელექტროფარდები, რომელიც ნუ იშვიათად რო სადმე შეგვხედროდეს. ეხლა მეორეს დაიწყებს გამოსვლას, ან შეგიძლია აქეთ უფრო გიმარტივებს ცხოვრებას, მარტივად რო ავიღოთ. გარდა იმისა, რომ ნუ რევერსებია შემოხვედი, ჩააწექი ლოგინში, შუქით ჩააქრე, შეგიძლია ფარდა გადაწიო, გადმოწიო, დილით გაგაღვიძოს, მზემ თუ არ გაგაღვიძოს, ამის დარეგულირება შეგიძლია. ერთ სიტყვით ძალიან კარგი რამეა და ძვირიც არ ჯდება, შეგიძლიათ მოიკითხოთ. აქეთ ხო არის ეს დიდი ვერანდა გვაქვს, ამ საერთოდ ამ ბინის უდიდესი პლუსი არის ვიტრაჟები, ალუმინის კარფანჯარა, რომლითაც ხვდებით უკვე თითქმის ყველა აივანზე, აქეთ არის ორ საძინებელს ესაზღვრება, კაბინეტს და ამ დიდ საძინებელს, ეს დიდი ვერანდა. აქედან გადავდივართ უკვე ისევ რომ გამოვიდეთ გამანაწილებელ კუთხეში, საკმაოდ წეღარო ახსენე, საკმაოდ კარგად არის დაპროექტებული, რომ იდეაში მისაღებ სივრცეში თუ ვინმე არის ხელს არ შეუშლი. აქეთ გვაქვს უკვე კაბინეტი, ნუ ეგრეთ წოდებული კაბინეტი, ვიღაცისთვის შეიძლება საძინებლადაც იყოს აღქმული, თუმცა ამ ეტაპზე ესე იყო ჩაფიქრებული, რომ აქ უნდა ყოფილიყო კაბინეტი, აი ეს უდიდესი მაგიდა, რომელიც სპეციალურად ამ ბინისთვის შეიქმნა, ხელით არის შექმნილი. თუმცა ვაკომ წერან საკმაოდ კარგი შენიშვნა, ცოტა პარადოქსულად წერს, მაგრამ
საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი დეტალი აღნიშნა, რომ ეს თუ ერთი ადამიანის სამუშაო სივრცეა, აქ აუცილებლად უნდა იყოს ბორბლებიანი, გოლგოლაჭებიანი სკამი, რომ წარმოიდგინე, ხა იმ ხელა სივრცე რო გჭირდება, ესე იგი მართლა ბევრს მუშაო, ბევრი გაქვს ნივთი, რომელსაც აქ დადებ, საბუთები და ასე შემდეგ და აუცილებელია რომ ამ მაგიდაზე ისრიალო აქეთ-იქით შენს გაერთობი უფრო პროდუქტიული იქნება შენი მუშაობა. ნუ აქეთ უკვე ესეთი მოძრავი ჟალუზები გვაქვს, შეიძლება ითქვას, რომლის დარეგულირება შეგიძლია, აქეთაც მთლიან ვიტრაჟებზეა. არ ვიცი რამდენად შეიძლება გამოიყენო ამ ხელა აიუნები საერთოდ ადამიანმა, მაგრამ ვფიქრობ, რომ თუ ესეთი კარგი ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმდევარი ხარ, შეგიძლია სხვადასხვანაირად დააგეგმარო, მაგალითად მაგიდების, კამები, პუფები და ზაფხულის და გაზაფხულის დღეები და უკვე შემოდგომის დღეები, როგორც ჩემმა მეგობარმა იმ დღეს თქვა, ზაფხულის საუკეთესო თვის ნომინაციაში გაიმარჯვა ნოემბერმა. აი ეგეთი ნოემბერი და ოქტომბერი რო გექნება, შეგიძლია მოკალათ აივანზე და საკმაოდ კარგად გამოიყენოთ. თუმცა ყველაზე დიდი სიამოვნება მაინც იქით ხარეს გველოდება, სადაც არის სადაც რო გადმოხვალთ ჩვენთან ერთად მიხვდებით რაც არის. ეს არის უკვე საბავშვო ოთახად დაგეგმილი, საკმაოდ ლამაზი დეკორი, სახალისო დეკორი, სიმშვიდის შემომტანი დეკორი. ვერ ვიტყვი რომ დიდი საძინებელია, თუმცა ეს ეხა უბრალოდ აქ დგევს ბავშვის ლოგინი, საწოლ ნახევრიანია აქეთ, უკანა მხარეს არის, აქეთ არის უკვე საგარდერობის სივრცე, სადაც შეგიძლია შეხვიდე და ბევრი ნივთი დაკიდო, თუმცა ნუ სენსორზე არის განათება, თუმცა ამ ეტაპზე ის სივრცე არ არის ათვისებული. კონდიციონერი ყველა ოთახშია, ლამინატია აი აქეთ მხარეს საძინებლებში და ძირითადი ნაწილი არის უკვე ეგრეთ წოდებული ფილა, მეტლახი, რომელიც სპეციალურად დააგეს ესეთი ხის ელფერის და ხის ფაქტორის მქონე, ვიზუალის მქონე, რადგან ნუ ესეთ სითეთრეს და ესეთ სიმშვიდეს უფრო უხდება ეს ყველაფერი. დიდი ზომის ნახატი აუცილებელია, როდესაც თეთრი და ან ესეთი მუქი ფერის მუქფრად შეღებილი კედლები გაქვს, აუცილებელია რაღაცნაირად შემოიტანო სიხალისე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ესეც ერთი ნახატივით მგონია, აი ამ კედლის ფერი და ეს დაპრინტული შემოქმედება, თითქოს ერთი მთლიანობა, ანუ არაფერი გამორჩეული და განსაკუთრებული არ არის. ნუ იდეაც ინტერიერის დიზაინში არის ეს ყველაფერი, რომ ძირითადი ბირთვი იქმნება აი ამ მისაღების სივრცეში, რომელი მისაღების სივრცეც ვახსენეთ, რომ სკანდინავიური ელფერით მოდის, ხე, სიმწვანე, რამოდენიმე კარგი გადაწყვეტა შეგვხვდა, მაგალითად დავიწყოთ სამზარეულოდან, აი ეს კუნძული, რომელიც მე ძალიან მომწონს და საერთოდ როდესაც ადამიანს საშუალება გაქვს, აუცილებლად უნდა გააკეთო ესეთი გამყოფი და არა ვთქვათ სტანდარტული ძვერ ბარს რო ეძახდნენ, არ მინდა ხა ბარის სტოიკა ვახსენო, მაგრამ გამოვიდა რომ ვახსენე. ეს არის ბევრად უფრო ლამაზი, ბევრად უფრო ფუნქციური, 6 ადამიანზე მით უმეტეს გაშლილია, მაგიდა აქეთ მე 7 ადამიანი ეტევა, თუ ვთქვათ არ ჭირდება ამდენ ადამიანზე გაშლა, შეგიძლია აქედან დაждე ყავა მოწრუკო. რაც შეეხება აი ამ მაცივარს, რომელიც ძალიან არ მოგვეწონა თავიდანვე, არა იმდენად რომ ფუნქციური არ არის, ძალიან ლამაზია, ბოშია და ნუ რა ვიცი, ყველაფერი რაც არის ჩაშენებული ტექნიკა და არ არის ჩაშენებული, ყველაფერი არის ბოში. თუმცა ვფიქრობ, რომ კონტექსტიდან ჩემი აზრით ამოვარდნილია, აქ მე მაგალითად მე სიამოვნებოდა ან მწვანე SMDF-ი, რომლითაც არის უკვე გაკეთებული სამზარეულო, ესეთი ვერ ყოფილიყო, ან მთლიანად ამ ხის ფაქტორით ვერ ყოფილიყო, შეფუთული იქნებოდა იდეალური. რაც შეეხება აი ამ შეფუთულ ძალიან ლამაზ ადგილს, ეს არის იდეაში შეფუთული რადიატორი, აქაც და იმ სივრცეშიც არის და ვაკო კარგად გადაიღებს, რადგან ესეთი წვრილ-წვრილი რაღაცები ვიცი რომ ძალიან მოგწონთ და იყენებთ და რამ ბევრი ადამიანი გწერს, რომ აი ძალიან ელემენტარულ რაღაცების დანახვისას მიხვდნენ, როგორ უნდა გაეკეთებინათ. და იდეაში სამუშაო სივრცეც არის. ანუ შეფუთეს, აქ არის სითბოს ამოსვლელი ეგრეთ წოდებული ღიობები, აქაც და გამოაგრძელეს, ანუ იდეაში აქამდე რადიატორი, მაგრამ ეს გამოვიდა როგორც სამუშაო სივრცე. აქ პრინციპში შეგიძლიათ ყავის აპარატის დადგა, თუმცა ამ შემთხვევაში აქეთ დევს, ანუ ორივე ადგილას, ან ორი ყავის აპარატი გქონდეთ, ეს უკვე გემოვნების ამბავია. აქვე არის კამერა, რომლითაც ეხლა ამ წამს ალბათ არ ვიცი, შეიძლება გვაკვირდება მესაკუთრე, ან არ გაკვირდება, თუმცა საკმაოდ საინტერესო გადაწყვეტილება, როდესაც შეგიძლია ვთქვათ, მით უმეტეს, როდესაც არ მინდა ხა ძიძის ინსტიტუტ შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ ყოველთვის კარგია ხოლმე, რომ იცის ადამიანმა, რომ რაღაცა გაკვირდებიან. არ ვიცი, შეიძლება კარგიც არ იყოს. სიმართლე გითხრათ, ჩემთვის
არსებითი მნიშვნელობა არ ქონდა. ეხლა მესაკუთრე მაკვირდებოდა თუ არ მაკვირდებოდა. თუმცა რო გავაგრძელოთ ჩვენი სამზარეულოს განხილვა, ის მწვანე ფერი ჩემთვის არის საკმაოდ აი როგორი სიმშვიდის შემომტანია, იცი და მით უმეტეს აი ამ სივრცეს რო ხედავ, რომელსაც ბოლო კადრში გაჩვენებთ, უდიდესი სივრცე, სიმწვანე და ზუსტად ინტერიერის დიზაინის ეს მიმართულება აქედან იყო ინსპირირებული, რომ სიმწვანე უნდოდა რომ გადმოეტანა მესაკუთრესაც დიზაინერსაც ბინაში და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ გამოუვიდა. ელემენტარული, რასაც ალბათ დავამატებდი, მე რომ შემეძინა ეს ბინა, იქნებოდა ბუნებრივი სიმწვანე, ყვავილების, მცენარეების სახით, რომელიც კიდევ უფრო გაალამაზებდა ამ ყველაფერს. აქვე გვაქვს წეღარო ვახსენე ყავის აპარატი მეამა და იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ეხა მეამება, რადგან ყავა ყოველთვის კარგად ითვლება. რაც შეეხება პრომოკოდებს, კიდევ ერთხელ გაგახსენებთ და შეგახსენებთ, აქ და აქ იქნება განსხვავებული პრომოკოდები, რომლის საშუალებითაც თქვენ მიიღებთ ფასდაკლებას, გარდა კაფსულებისა, მიიღებთ ასევე აპარატზე, კაპუჩინატორზე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ოღონდ ეს ყველაფერი იქნება მუდმივად. თქვენ გექნებათ მუდმივი პრომოკოდი, რომელიც შეგიძლიათ თვიდან თვემდე გამოიყენოთ. ასე რომ აუცილებლად შეგიძლიათ გადახვიდეთ და ისარგებლოთ ჩვენი პრომოკოდებით. ეხლა შეგვიძლია დაუბრუნდეთ შემოქმედებას, ყავა ჩამოვასხათ. აქეთ არის რომელსაც პრინციპში მე არ მივესალმები, თუმცა ნუ როდესაც არ არის იმის საშუალება, რომ სხვანაირად გამოვიდეს სარეცხი მანქანა, თავისი საშრობით ეგ პლუსი აქვს. მინუსი მაგალითად სარეცხის მანქანის სამზარეულოში ყოფნას ეგ აქვს, რომ იქ გარეცხავ გამოგაკ წყალი იწვეთება, ნუ ბევრი მუშაობა გიწევს. თუმცა ნუ როდესაც საშრობიანს ამატებ, ბოლომდე მთლად არ აშრობს, თუ ძალიან რაღაცა ღირებული არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგია. აქვე არის ჭურჭლის სარეცხი, სამუშაო სივრცე საკმაოდ არის, ანუ 10 კაც შეგიძლია იმუშაო, 10 კაც შეგიძლია იმუშაო, 10 კაც შეგიძლია იმუშაო. აქ არის უკვე ჩაშენებული ტექნიკები, რომელიც ნუ უხმარია, იმიტომ რომ თვითონ ბინა არის ეგეთი, რომ არავის არ უცხოვრია. აქეთ რო ვთქვა, რომ ეხლა მისაღების სივრცე დამაკლდა, არ დამაკლდა, უკეთესი იქნებოდა, რომ დიდი ყოფილიყო, მაგრამ ამ მოცემულობით ყველა კვადრატის გამოყენება შეგიძლია. სამზარეულოს ნაწილი, სასადილო სივრცის და უდიდესი დივანი, რომელიც სამეგობროს შეკრების ან ოჯახის წევრების შეკრების ადგილი უნდა იყოს. იმაზე რბილი არ არის ვიდრე მეგონა, თუმცა საკმაოდ კარგია და მომწონს საერთოდ თანამედროვე ვიზუალის მქონე დივნები, მით უმეტეს როდესაც მეტნაკლებად რბილიც არის, კომფორტულიც არის. შეგიძლია აქედან ტელევიზორს უყურო, აი ულამაზეს პლაზმურ ტელევიზორს, რომელიც დღევანდელობაში არ ვიცი ხა ადამიანს რამდენად აქვს იმის დრო, რომ ტელევიზორის ყურების მიიღოს სიამოვნება, ან პლუს მაგას უნდა გსიამოვნებდეს ახლა რაღაცა მელომანი მინიმუმ ან რაღაც კარგი ფილმის ყურება. ყოველ შემთხვევაში ჩემი სისუსტეა და ჩემი ჰობია ფილმების ყურება. რაც შეეხება აი ამას, წეღარაც ვახსენეთ, ეგეთივია, ოღონდ ზუსტად თვითონ რადიატორის ზომაზეა შეფუთული, საკმაოდ კარგად არის გაკეთებული, იმიტომ რომ ბევრი შოვი აქვს, ხის ფაქტურაც არ, ნუ რა თქმა უნდა, ყველაფერი არის შედარებითი, ნებისმიერ სითბო შეაკავებს ნებისმიერი რამ. თუმცა ყველაზე ნაკლებად ხე, რადგან ხე რო გათბება, თვითონაც უკვე დაიწყებს გამოყოფას. ოღონდ ნუ ჩემი რჩევა, რომ ბუნებრივი ხე იყოს, რადგან უფრო ეკოლოგიურად სუფთა იქნება. რაც შეეხება ვერანდას, ვერანდაზე უნდა გავიდეთ, თუმცა სპეციალურად ჩამოვისხი ეს ყავა, რომ ვერანდაზე გავსულიყავი ყავით ხელში. შეგიძლიათ ჩაით ხელში გახვიდე, ან ლუდით ხელში, ან სხვა ალკოჰოლურ სასმელს, მაგრამ ჩემი აზრით დილის გამაჯანსაღებელი ყავა უფროა ვიდრე ალკოჰოლური სასმელი. გააჩნია დღეს. ნაბახუსებზე არ ვამბობ, გულისხმობ უბრალოდ ნებისმიერ სამუშაო დღეს. ეხლა რომ გავიდეთ, სანამ გავალთ, ჩვენ აი ეს მოძრაობა უნდა გავაკეთოთ. კი, ვიღაცები დაწერთ და გაიფიქრებთ, რომ ამაზე ბევრად უკეთესი ხედიც გქონია გადაცემაში, რაშიც დაგეთანხმებით, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე დიდი სივრცის მქონე ხედია, რაც გქონია, აი ამაში დავკონკრეტებით ჩვენ გადაცემებში, რადგან როგორც კი გამოდიხარ გარეთ, იშლება უდიდესი სივრცე. ხვალ ზეგ და მაზეგ რა იქნება, კაცმა არ იცის, მაგრამ ამ მოცემულობით საკმაოდ სირთულე იქნება აქ რაღაც საშენება, რადგან ნუ დახრილი ნაწილია, კოეფიციენტიც არ მგონია იმხელა მისცენ, რომ აი აქ დაფაროს. გამოდის, რომ ჩვენ ახლა ვართ მე-7 სართულზე, საცხოვრებელი მე-8-ია, ქვემოთ არის 2 სართული კიდე და იმის ქვემოთ კიდე არის ის სივრცე, ანუ დახრილია და იმედი უნდა დავიტოვოთ, რომ ამ სივრცეს არავინ არ შეზღუდავს. გააჩნია თუ ძალიან არ მოინდომებენ.
თუ ძალიან მოინდომებენ, ყველაფერი შესაძლებელია. რაც შეეხება ამ სივრცეს, ისი თქვა მინდოდა, რომ ძალიან კარგია. ერთი რომ ლამაზია, მეორე აქეთაც დიდი აივანი გვაქვს, თუმცა ძირითადად ფუნქციური აივანი მაინც ეს არის. ვფიქრობ დილით უნდა გამოხვიდე, ესე როგორც მე მოვიქეცი ყავა ჩამოისხა, ჩამოჯდე ოჯახის წევრებთან, ან მარტო მიეცე განცხრომას, წაიკითხო წიგნი, მოусმინო მუსიკას, დატკბე ხედებით, მზის შუქით, ენერგიით. ერთი სიტყვით შეჯამება რომ მოვახდინო, პირველი რაც უნდა თქვა, ეს არის მეტნაკლებად მისაღები ფასი, შეიძლება უფრო მისაღები ფასი, რადგან დღეს ვახსენე რომ საკმაოდ რთული სიტუაციაა ბაზარზე. ნუ არა ისეთი როგორც გაზაფხულზე იყო და კვადრატული 5 და 6000 დოლარები ღირდა, რადგან ეს ტალღა, რომელიც ყველამ ვიცით, არც თუ ისე კარგი შემოიჭრა საქართველოში. მეტნაკლებად დასტაბილურდა, თუმცა საკმაოდ მაღალი ფასებია მაინც და აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ვისაც სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ ჩვენი მეგობარი კომპანია, რომელიც დაგვეხმარა ამ ბინის გადაღებაში, მათი ლინკი იქნება აღწერაში, დავეხმაროთ. ხოლო ვისაც მსგავსი ტიპის ვიდეოების ყურების სიამოვნება გაქვთ და გინდათ რომ გაგრძელდეს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა ესტუმროთ ჯაუკენს, რადგან ჩვენი გენერალური სპონსორები არიან და მათი დახმარებით საკმაოდ დიდი ჩართულობით არის რომ ჩვენ ვიდეოებს ვიღებთ. მეორე, აუცილებლად უნდა მოგმართოთ, ვისაც გაქვთ საინტერესო უძრავი ქონება გადასაღებად, არ დაგზარდებით, კიდევ ერთხელ გამეორდები აქ სადმე დიდად რომ დავაწეროთ, რომ უფასოა გადაღება და არაფერს არ გთხოვთ, უბრალოდ საინტერესო უნდა იყოს ჩვენთვის, ჩვენი მაყურებლებისთვის. მათ უნდა შეძლონ რაღაც კარგის აღება თავისთვის, თავის ბინისთვის, სახლისთვის, სასტუმროსთვის და ასე შემდეგ. და ყველაზე დიდი თხოვნა, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ, არის ღილაკს. და ეხლა დავიმშვიდობოთ ერთმანეთს, მე გავაგზავნებ ყავის დალევას.